მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, რამოდენიმე დღეა, რაც ჩამოვედი აჭარიდან და პირდაპირ გადავალ საქმეზე და გეტყვით, რომ აჭარაში გავიცანი ერთი მოხუცებული კაცი, მზარეული და მასწავლა თავის რეცეპტით შაურმა მასწავლა, რომელიც კეთდება ფარშისგან. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, კეთდება ფარშისგან და ნელ-ნელა ხა დავიწყებთ ამ პროცესს, ორიოდე სიტყვით ჩემ მეგობრებს მიმართავ, რუსულ ენაზე, русულენოვან мегобребс. Я недавно вернулся с Аджари. Меня мой там друг, уже друг, я познакомился с одним стариком, бывшим шеф-поваром, он меня научил делать шаурму из фарша. В процессе я не буду много разговаривать, только наблюдайте за моим делом. Მოკლედ, ჩვენ დაგვჭირდება აქ არის ფარში, დაახლოებით კილომდე ფარშია, შერეული ფარშია, ну რა თქმა უნდა წიწაკა, კვერცხი დაგვჭირდება, ამას უსვამ ხაზს და ნახავთ რატო გვჭირდება კვერცხი. რა თქმა უნდა ხახვი დაგვჭირდება, წიწაკა დაგვჭირდება და არ ვიცი, აუში ჩათვალონ რეკლამად, უფასო რეკლამა, ბებოს ლავაშ ვიყენებ ხოლმე, მე ესეთ შემთხვევაში იყოს ეს უფასო რეკლამა. კარგია და ვარეკლამებ. აი ესეთი რგვალი ლავაშები დაგვჭირდება. აი ესეთი რგვალი ლავაშები, ამას ნახავთ როგორ ვიყენებ. რა თქმა უნდა სალათის ფურცელი მწვანილი და ჩემო ძვირფასებო, ნახეთ ახლა ეს სუნელები, აქ არის მარილი, წიწაკა დაფქვილი, პაპრიკა, აქ არის სპეციალური სუნელი, რომელსაც იყენებენ ქაბაბში, შავი პილპილი და სომახა. სუნელები ჩემო ძვირფასო მეგობრებო, შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი გემოვნებით, რასაც იყენებთ ხოლმე ფარში, კატლეტის მომზადებას, ისინი გამოიყენეთ თქვენი გემოვნებით. გადავიდეთ პროცესზე და დავიწყოთ ახლა გემრიელად კეთება. Поставим на полчаса. ნახევარი საათი დაველოდოთ, გაუჯდეს გემოები კარგად.
ეხლა კარგად შევახვიოთ ეს. აი ესე. აი ესეთი გემრიელობა გამოვიდა. გააკეთეთ, ეხლა გავსინჯავ აბა. აი რამდენი ცალი გამოვიდა, დაახლოებით 1 კილო ფარშიდან. ნახოთ ეხლა რა გემოსია, გავსინჯოთ. აბა გავსინჯოთ ერთი რა გამოვიდა. მართლა გემრიელია რა. ვიცავ ადამიანობას, აი, მართლა გემრიელია. ზუსტად ესე მოამზადეთ. Приготовьте точно так. Супер шаурма. Смотрите мой канал, подписывайтесь. გემშვიდობებით მეგობრებო. უგემრიელესი შაურმასთან ერთად გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი.